და რაღაცა არა ადამიანი გავამაღლებ. ხმარი კაცოზე რომ მქონდა სასამართლო ეხლა. გავიმარჯვეთ, დღეგი აღიარათ ლექსუსმა, რომ არის მათი გადასახდელი ეს დღეგი. მაგრამ განჩინების ფურცელს არ გვაძლევენ. მივედით დექსუსში და უთხარით, რომ ჩვენ ვართ გამარჯვებული და არ გვეკუთვნის დღეგე, მაგრამ არა, მაინც იგივეს გაიძახიან, გადაიხადეთ დღეგე და გაგაფორმებთ როგორც მომავალი მესაკუთრე. რატო? რატო? მე არა მაქვს ამბობს, რატო? არა მაქვს და მე მაქვს გადასახდელი? პრიჩოსკით ქალი 20 ლარიან ვაუჩერს რო ოჯახში მიიტანს, იმას წიხლი უნდა ამოკრა და გააგდო. კი, მაგრამ ქვეყნიდან. რაღაც იცი რა ვქნა? აღარც სასამართლო არაფერი აღარ არსებობს ხალხო, რა არის ეგ? ლექსუსი. ერთი სიტყვით რო ვთქვა, უთობო ყაჩაღები არიან. გვაყაჩაღებენ, გვაშანტაჟებენ. ჩვენი გადახდილი თანხები თურმე არაფერი არ ყოფილა, თუ ის მკვდარი ფულია იძახიან ეს რაღაცა უნდა გაცოცხლოთ. ქალბატონო, არაფერი არ ვარ. მე როგორც თქვენ კი არ მოტყუვდით. მე როგორც ადვოკატი, მეც ვენდე, ამას მოტყუება ქვია. თქვენ ენდეთ ქალბატონო. არა, საერთოდ აშენებული არ არის. ჩვენიც ასეა ქალბატონო, ჩვენიც ასეა. 310 მილიონი დოლარიდან. ვითხოვთ ანგარიშს, რა გაკეთდა? სად წავიდა ჩვენი თანხა, სადაც ჩადებული იყო ყველანაირი გადასახადი, რომელიც მათ უნდა გადაეხადონ. ჩადებული იყო მათი მოგებაც. ეს არის მითვისებული თანხები და შესაბამისად ჩვენ ვითხოვთ ხაჭოდან გამომდინარე იმას, რატომ დავარქვით ჩვენ ხაჭოს აქცია? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მივედით რა თანხას პო, რას, რა მილიონებიო, ხაჭოს ფული არ მაქვო ქალბატონმა პარლამენტარმა ვიცე-სპიკერმა აღნიშნა ქალბატონ რუსუდან კერუალიშვილმა. ამიტომ ჩვენ ეს ჩვენი ასეთი ხაჭოს აქცია გაიმართა იმის მიზნით, რომ ჩვენ მოვიტანეთ ხაჭოები აქ თითოეულმა დაზარალებულმა ხედავთ რა სიმრავლეა უკვე ჩვენ უკვე ერთად დავართ შევქმნით ასოციაცია არასამთავრობო იურიდიული პირის სახით, არასამთავრობო ორგანიზაცია. ამიტომ ჩვენ უკვე გავერთიანდეთ, ჩვენ ვერავინ ვეღარ დაგვშლის. ყველა დანაშაულს აი ეხდება ფარდა. ყველა მაგოს პასუხი და ჩვენ როგორც დაზარალებულებს დაგვიკმაყოფილო მოგვცენ ჩვენ ჩვენი ეს უძრავი ქონება, რომელზეც გადახდილი გვაქვს ფული 5 წლის წინ და ასეთი ქვეყანა მსოფლიოში არ იარსებებს, სადაც 5 წლის წინ გადახდილი ქონდეს ადამიანს ფული. ქონებაში, ქონებას არ აძლევდნენ და თან კიდევ ემუქრებოდნენ.